ეთერშია მთავარი 12-ზე. ახალ ამბებს თათია წოწონავა გაკაცნით. ჩამტრაული ფანჯრები, დარბეული ინვენტარი და სროლა მთავარი ოპოზიციური პარტიის ოფისთან. ნაციონალური მოძრაობის ცენტრალურ შტაბს გვიანღამით 50-მდე ნიღბიანი პირი თავს დაესხა. გავრცელებულ ვიდეო კადრებში ჩანს, რომ თავდამსხმელები ქვებით იყვნენ შეიარაღებული და ოფისში შეჭრას ცდილობდნენ. მთავარი ოპოზიციური პარტიის თავმჯდომარე განხორციელებულ თავდასხმაში ქართული ოცნების ხელწერაზე საუბრობს და ამბობს, რომ ივანიშვილის გუნდმა ნაციონალური მოძრაობის ოფისზე ძალადობრივი ოპერაცია პოლიციასთან და სუსთან ერთად დაგეგმა. ნათია ქოქოსაძე იმყოფება დარბეულ ოფისთან და ახლა ის შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. ნათია, თუ შეისწავლეს სამართალდამცავებმა სიტუაცია ადგილზე და არიან თუ არა იდენტიფიცირებული მოძალადე დაჯგუფების წევრები? კატია, ამ დროისთვის ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით ხელღამით ნაციონალური მოძრაობის მთავარ ოფისზე თავდამსხმელებიდან არავინა იდენტიფიცირებული, მიუხედავად იმისა, რომ სამართალდამცველები ღამით აქ იყვნენ მოსულები შემთხვევიდან დაახლოებით 1 საათის შემდეგ და სავარაუდოდ ადგილზე მათ არსებული მდგომარეობა შეისწავლეს. ჯერჯერობით იდენტიფიცირებული არავინ არ არის, მიუხედავად იმისა, რომ მიმდებარე ტერიტორიაზე განლაგებული არის სათვალთვალო ვიდეო კამერები და შესაბამისად მათი ჩანაწერების ამოღებით სავარაუდოდ და წესით სამართალდამცველებს არ უნდა გაუჭირდეთ თავდამსხმელების იდენტიფიცირება, თუკი ამის პოლიტიკური ნება იქნება და თუკი გადაწყვეტს საგამოძიებო უწყება შესაბამისი რეაგირების მოხდენას. თუმცა ჯერჯერობით თავდასხმიდან დაახლოებით 10 საათის შემდეგ იდენტიფიცირებული არავინაა. უნდა ითქვას, რომ არც გამოკითხვაზე არ დაუბარებიათ ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ან ოფისში მყოფი სხვა პირები, რომლებიც თავდასხმას შეესწრნენ და მომხდარის მომენტში უშუალოდ ტერიტორიაზე იმყოფებოდნენ. ახლა კი რაც შეეხება წუხელგამით მომხდარ თავდასხმას, მოგიყვებით დეტალურად, რა მოხდა გუშინ გვიანღამით ნაციონალური მოძრაობის ოფისთან კახეთის გზატკეცილზე. დაახლოებით ღამის პირველი საათის შემდეგ მოვიდნენ სხვადასხვა ნივთებით შეარაღებული რამდენიმე ათეული პირი. მათ ადგილზე მოტანილი ჰქონდათ ქვები, ხელკეტები, რკინის და ასევე ხის ჯოხები და ცდილობდნენ ოფისში შეჭრას. ამ დროისთვის ჩამსხვრეული არის ოფისის მინები. მე ვთხოვ ახლა ოპერატორს გვაჩვენოს კადრში კონკრეტულად რა ვითარება არის ადგილზე ახლა და როგორ გამოიყურება დარბეული ოფისი. თქვენ ხედავთ კადრში, თითქმის ყველა მინა არის ახლა ასეთ მდგომარეობაში. ჩამსხვრეულია მინები ადგილზე და დარჩენილია ის ხის ხელკეტები და ასევე რკინისაც, რომლებიც თავდამსხმელებს ჰქონდათ მოტანილი. როგორც ცნობილი არის, ისინი ამსხვრევდნენ შუშებს და ცდილობდნენ შენობის შიდა ტერიტორიაზე შეჭრასაც. ასევე ჰქონდათ მათ მოტანილი პიროტექნიკა, როგორც ნაციონალური მოძრაობის ოფისში ყვებიან, ადგილზე ისმოდა გასროლის ხმაც და პრინციპში ადგილზე მყოფები ცდილობდნენ შენობაში შეჭრას. აქვე გაჩვენებთ ასევე ერთგვარი სპრეი საღებავების ბოთლებს, რომელიც დატოვებული არის ადგილზე. სწორედ ამ საღებავებით თავდამსხმელებმა ნაციონალური მოძრაობის ოფისის მიმდებარე ტერიტორიაზე დატოვეს შეურაცხმყოფელი ხასიათის წარწერები. ახლა შეგვიძლია, რომ პირდაპირ ეთერში ვნახოთ წუხელგანვითარებული მოვლენების ამსახველი ვიდეო კადრები, სადაც კარგად ჩანს რამდენიმე ათეული პირი, რომელმაც დაარბია ნაციონალური მოძრაობის ოფისი. ამ წუთებში ნაციონალური მოძრაობის ოფისის მიერ სვარკეთილში რამდენიმე პირი არის მობილიზებული ადგილზე. დიდი ალბათობით არიან ქართული ოცნების ეგრეთ წოდებული ტიტუშკები, პროვოკატორები, რომლებიც ოფის ესხმიან თავს, ესვრიან რაღაც გაურკვეველ საგნებს, სავარაუდოდ არის ქვები და ჯოხები და საკმაოდ ბევრნი არიან, როგორც ხედავთ, ეზოში შიგნით არიან შეჭრილები. არ ვიცი კადრში რამდენად კარგად ჩანს ეს ყველაფერი, თუმცა რამდენიმე ადამიანია, რომელიც ოფის ესხმის თავს და რაღაც საგნებს ესვრის. ძალიან დიდი ხმაურია და ყვირიან. მე ხედავთ, როგორ გარდიან და ესხმიან თავს. ახე, აუ, ვაფშე დალეწეს ყველაფერი. აქეა შეძრომა უნდა და ნახე, აქიდან შესულა უნდა და ამათ შეხედე, რეები ქონდათ, უბრალოდ აი ესე ნახეთ რა. ამათ უყურე. ამეებს შეხედე. ამეებს შეხედე რა.
რაც შეეხება თავდასხმაზე უკვე გამოხმაურებას ნაციონალური მოძრაობიდან, თავდასხმის მომენტში წუხელ გვიან ღამით შენობაში იმყოფებოდნენ ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ლევან ხაბეიშვილი, მის არასრულ წლანშვილთან ერთად, ასევე ოფისის სტაფი, სხვადასხვა წევრები და პარტიის წევრებიც. ლევან ხაბეიშვილმა რამდენიმე წუთის წინ საგანგებო განცხადება გააკეთა, სადაც დეტალურად გაიხსენა გუშინ მომხდარი და პარტიის თავმჯდომარე თავდასხმას პირდაპირ უკავშირებს ქართულ ოცნებას და ამ თავდასხმის უკან კითხულობს სწორედ მართველი პარტიის ხელწერას, ვინაიდან ჩვენ არა ერთხელ მოვისმინეთ მართველი პარტიიდან მუქარა ოპონენტების წინააღმდეგ და დაანონსებული რეპრესიები. ასევე ლევან ხაბეიშვილი ამბობს იმას, რომ საგამოძიებო უწყება სავარაუდოდ მომხდართან დაკავშირებით სამართლებრივ გამოძიებას არ ჩაატარებს, ვინაიდან ამის უკან დგას სწორედ ქართული ოცნება და ამის პოლიტიკური ნება, რომ წუხანდელი თავდასხმა გამოიძიონ არ იქნება. აი ასე გამოიყურება რუსული კანონი მოქმედებაში, ასე გამოიყურება ქოცის სახე. ეს არის შუბი თუ შუბა თუ რა ვიცი, ვითაც ცდილობდნენ გუშინ ნაციონალური მოძრაობის ცენტრალურ ოფისში შემოჭრას. ფაქტობრივად რამდენიმე წუთის განმავლობაში ნაციონალური მოძრაობის თანამშრომლებს, უსაფრთხოების სამსახურის ბიჭებს, გოგონებს, ახალგაზრდებს უწევდათ აი აქ ამ კარებთან, კონკრეტულ კარებთან ამ ადამიანების შეკავება. ისინი ცდილობდნენ შემოჭრას. 100-მდე ნიღბიანი ადამიანი იყო, რომელიც სავარაუდოდ გედედედან ხარებას სპეცდანიშნულების რაზმებიდან მოაბილიზეს ერთად, იმიტომ რომ მაკიდან მოვიდნენ და მერე მაკი წავიდნენ. სამწუხარო არის ის, რომ 14 წლის შვილთან ერთად ვიმყოფებოდი აქ და ძალიან რთულია ამ სიგიჟის ყურება იმ პირობებში, როცა ცილეწოვან ბავშვთან ერთად ხარ. მაგრამ ამათ უკვე აღარც ბავშვები აინტერესებთ, აღარც ოჯახი აინტერესებთ, აღარც საკუთრება აინტერესებთ, აღარც ოფისი არ აინტერესებთ. აი ასე გამოიყურება ივანიშვილის რუსული კანონი. ჩვენ დილიდან ცდილობ ჩინოგან საქმეთა სამინისტროსთან დაკავშირებას და მათ ჩვენი არაერთი ზარისა და SMS-ის შემდეგ მხოლოდ აი ახლა დაახლოებით ერთი წუთის წინ გვიპასუხეს. ჯერჯერობით ჩინოგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური განცხადება არ გაურცელებია მომხდართან დაკავშირებით, თუმცა ჩვენი მოთხოვნის პასუხად მათ გვიპასუხეს, რომ მომხდარზე დაწყებული არის გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 197 მუხლით, რაც სხვისი ნივთის განზრახ დაზიანებას გულისხმობს. რაც შეეხება იდენტიფიცირებას თავდასხმაში მონაწილე რამდენიმე ათეული პირის ამ კითხვასთან დაკავშირებით ჩინაგან საქმეთა სამინისტროს პასუხი არ გაუწია და შესაბამისად ჯერჯერობით უცნობია მოხდა თუ არა იმ პირებიდან რომელიმეს იდენტიფიცირება მაინც. მადლობა, ნათია ქოქოსაძე საუბრობდა ნაციონალური მოძრაობის დარბეული ოფისიდან. პოლიცია არეაგირებს არც ბათუმში გაკეთებულ მუქარის შემცვლელ წარწერებზე, რომელიც დაუდგენელმა პირებმა არასამთავრობო ორგანიზაციების წევრების საცხოვრებელ სახლებთან და პოლიტიკური პარტიების ოფისებთან გააკეთეს. ერთ-ერთი ასეთი წარწერა დაუტოვეს ორგანიზაცია მწვანე სექტორის დამფუძნებელ საცხოვრებელ სახლთან, სადაც ორგანიზაციის ხელმძღვანელი მცირეწლოვან ბავშვებთან ერთად ცხოვრობს. სამართალ დამცავებს კი მთავარის ინფორმაციით ამ დრომდე არავინ დაუკავებიათ. თია ვაშალომიძე შემოგვერთდება ახლა პირდაპირ ეთერში და გვეტყვის, ვის კვალს ხედავენ მუქარის უკან თავად სამიზნეები. დიახ, უხამსი და უცენზურო წარწერების ავტორი სავარაუდოდ ქართული ოცნება ამის შესახებ აღიარებითი ჩვენება ფაქტობრივად მისცა ქართული ოცნების დეპუტატმა საქართველოს პარლამენტში დიმიტრი სამხარაძემ. მან გუშინ საღამოს ფეისბუქში გამოაქვეყნა პოსტი და ასევე ვიდეო მასალა, სადაც კარგად ჩანს თუ როგორ ხდება წარწერების გაკეთება და ასევე არის მუქარის შემცვლელი განცხადებები. იგი ემუქრება რუსული კანონის მოწინააღმდეგეებს, რომ ყველა საკადრისი პასუხი გაეცემა. ამჯერად წარწერები გაკეთდა ბათუმში არასამთავრობო ორგანიზაცია მწვანე სექტორის წარმომადგენლების საცხოვრებელი სახლის კედლებზე. არასამთავრობო ორგანიზაციის წევრებმა გუშინვე მიმართეს საგამოძიებო უწყებას, ისინი იყვნენ პოლიციის განყოფილებაში და მოითხოვეს საქმის გამოძიება, თუმცა ამ დრომდე სამართალდამცავ ორგანოებს ამ თემასთან დაკავშირებით რეაგირება არ მოუხდენია. ან ქვეყანას რაგარევინებ თქვენი დედაშ მოღალატევი დედას მაგრამ ფაქტები დაიდოს, ფაქტები ბევრ ამაში მან დანაშაულებია, მაგრამ ფაქტები არსებობს. რაღაცა იყავით და ამის ფაქტები არის და ვიდეოები და დააკეთეთ. კი ბატონო, იყო. კარგი, დაიდოს ფაქტები და მე გაგცით. არა, არა, არა. დადეთ ფაქტები. დღეს უფრო მეტად მნიშვნელოვანი საკითხია ბიუჯეტს ღებულობ და მოგვისმინეთ. არა, ეს არ არის მნიშვნელოვანი. ჩვენ რატომღაც პოლიციის ჩარევის შემდგომ მიგვაჩნდა, ორჯერ ვიყავით დაკითხვაზე, რომ მსგავსი აღარ განმეორდებოდა. დღეს დილით დაკვდა უფრო ფართო ფორმატით, უფრო ფართო ფორმატით წარმო
წარმოდგენილი უცენზურო შეურაცხყოფელი მუქარის ტექსტები, რომელიც ჩვენს კედელზე არის დატანებული და უკვე კარებზეც დაიტანეს. მე მინდა ვუთხრა გასაგებად და ძალიან მარტივად დიტო სამხარაძის. ამ ოჯახში ცხოვრობს ფეხძიმე ქალი და არასრულწლოვანი ბავშვები. გავიგეთ რომ სკერზე დახვებით, სკერსაც თავისი რაღაც სიღრმეები გააჩნია. ვერ დაგვაშინებთ, უკან არ დავიხევთ, გავაგზელებთ ბრძოლას გაასმაგებული ენერგიით. კიდევ დიუნებით იმას, რასაც აკეთებთ, უფრო მეტ ენერგიას გვაძლევს. ამიტომ კიდევ ერთხელ გეტყვით, არა რუსულ კანონს და ქოცობა ტეხავს. ქართველობაზე გვიკიჟინებენ მათ შორის ამ წარწერებით და თუმცა აღსანიშნავია, რომ შეურაცხყოფელ რამდენიმე სიტყვასაც კი გრამატიკულად სწორად ვერ სვამენ და ვერ წერენ. ანუ ეს უკვე ნათელი და სტურია იმისა, თუ რა ხალხთან გვაქვს საქმე ზოგადად და რა ფორმის, ასე ვთქვათ, სიმძიმეა ჩვენს ირგვლივ. ამიტომ სამხარაძე ზგავს რაღაცა კოლექტიურ მარაზმს, მიგვინა მიუმართოთ, რომ რიკით ეს გვაძლიერებს, გვამხნევებს და ჩვენი სიმართლეში კიდევ უფრო მეტად გვადასტურებს. ამიტომ ბრძოლა ბოლომდე იქამდე, სანამ ხელისუფლება არჩევნების გზით არ შეიძლება. დღის განმავლობაში გვიკავშირდებოდა ხელისუფლების დადებითი წარმომადგენლები აჭარაში და ისინი ამბობდნენ, რომ გამორიცხულია მათი მხრიდან მსგავსი და უცნობლად გამოიძიებდნენ ამ ამბავს და საღამოს გავცელდა ბატონი დიმიტრი სამხარაძის ვიდეო აღიარების ჩვენება ყველაფრის, როგორ იწერება ეს მუქარის შემცველი წარწერები დამირეკეს და პასუხი, იმიტომ რომ ქართული ნომერი იყო და მითხეს, რომ გამაქრობა და რა ვიცი, დიტო სამხარაძეს არავის არ ეშინია თქვენი მობძანდით და გადაღებით, იმიტომ რომ ბავშვები რომ გამოდიან, კითხულობენ რა წერია. აი ასე მიულოცეს ჯერჯერობით დაუდგენელმა და წახალისებულმა პირებმა 1 ივნისი ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე ორ მცირეწლოვანს და 8 თვის ქალს. მადლობა, თია ვაშალომიძე გვერთვებოდა ბათუმიდან პირდაპირ ეთერში. ქართული ოცნების თავმჯდომარე გამქრალია. ირაკლი ღარიბაშვილი უკვე ორი კვირა არსად გამოჩენილა და სიტყვა არ უთქვამს რუსულ კანონზე, რომელიც მისმა გუნდმა პარტნიორების მოწოდებებისა და ხალხის უპრეცედენტო პროტესტის მიუხედავად მაინც მიიღო. ღარიბაშვილს პარტიის ოფისში ბრიფინგს არ ატარებინებენ და არც საჯაროდ აქტიურობს. მართველი გუნდის თავმჯდომარე ბოლო პერიოდში შიგადაშიგ მხოლოდ რეგიონულ ტურნეებში ჩნდებოდა და საკუთარ პოზიციებს მედიასთან მხოლოდ იფიქსირებდა. ნინი ბალანჩიევაძე ცდილობს მიაკვლიოს გაუჩინარებული ღარიბაშვილის კვალს და ახლა შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. ნინი, როდის გამოჩნდა ბოლოს გადაყენებული პრემიერი და თუ აკეთებენ პარტიაში რაიმე განმარტებას? ჩვენ დღეს ძირითადად ვცდილობთ დაუკავშირდეთ ქართული ოცნების პრესსამსახურს და მოვიძიოთ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ სად არის გადაყენებული პრემიერი ირაკლი ღარიბაშვილი და რატომ არ ჩანს ის, განსაკუთრებით მას შემდგომ, რაც ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა დაანონსა სანქციები ყოფილი და მოქმედი მაღალჩინოსნების მისამართით, რომლებიც ძირს უთხრიდნენ და უთხრიან ქვეყნის დემოკრატიულ პროცესებს. ირაკლი ღარიბაშვილი ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში დადიოდა სხვადასხვა რეგიონში, ხდებოდა პარტიულ აქტივს, თუმცა უნდა ითქვას, რომ ბოლო ორი კვირის განმავლობაში მას ეს შეხვედრები აღარ გაუგრძელებია. წესით ეს შეხვედრები უნდა გაგრძელებულიყო და ის უნდა შეხვედროდა მათ შორის თბილისში, ამომრჩეველს, მარნეულში და სხვადასხვა ქალაქებში, თუმცა ის საერთოდ საჯაროდ არ ჩნდება ყველაფრის შემდგომ, რაც ჩვენმა პარტნიორებმა მიიღეს მკაფიო გადაწყვეტილება დასანქცირებასთან დაკავშირებით. გარდა ამისა, პარტიის თავმჯდომარე არ იმყოფებოდა 26 მაისის ღონისძიებაზე და ასევე არ იმყოფებოდა გუშინ პოლიციის დღესთან დაკავშირებით გამართულ ღონისძიებაზე. თუმცა ქართული ოცნების წარმომადგენლები, მათ შორის შინაგან საქმეთა მინისტრი ირაკლი კობახიძე, მოქმედი პრემიერი, გვიმტკიცებდა გუშინ იმას, რომ ის მიწვეული იყო ამ ღონისძიებაზე, მაგრამ მან ვერ მოახერხა დასწრება პოლიციის დღისადმი მიწვნილ დღესთან დაკავშირებით გამართულ ღონისძიებაზე. ჩვენი ინფორმაციით, ირაკლი ღარიბაშვილი რამდენიმე დღის წინ, დაახლოებით 5 დღის წინ იმყოფებოდა სტამბულის ერთ-ერთ აეროპორტში, თუმცა სად გაფრინდა ის და რა ვიზიტით გაფრინდა, ან არის თუ არა მივლინებაში წასული, ამასთან დაკავშირებით ცხადია ინფორმაცია ჩვენთვის უცნობია. ოპოზიცია დარწმუნებულია იმაში, რომ ირაკლი ღარიბაშვილი ახლა ამ გზით ცდილობს, რომ როგორმე თავი აარიდოს სანქციებს, ვინაიდან ყველასთვის კარგად არის ცნობილი, რომ ირაკლი ღარიბაშვილმა ჩარტერით საკუთარი შვილი წაიყვანა ამერიკაში სასწავლებლად და მაშინ, როცა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი პირდაპირ ანონსებს იმას, რომ სანქციები შეეხება როგორც ქართული ოცნების მაღალჩინოსნებს, ასევე მათი
ოჯახის წევრებს ხელისუფლების ოპონენტები დარწმუნებულები არიან, რომ ამ გზით ცდილობს ირაკლი ღარიბაშვილი ახლა გადაირჩინოს თავი, თუმცა ასევე იმასაც ამბობენ, რომ ეს არ გამოუვა ღარიბაშვილს, რადგან ჩვენმა პარტნიორებმა ძალიან კარგად იციან, რომ მათ შორის ღარიბაშვილიც არის იმის მონაწილე, რომ დემოკრატიული პროცესები ქვეყანაში არ წარიმართოს და საფრთხე შეექმნას ამ პროცესებს. ბოლო ორი კვირა უკვე რაც საჯაროდ არ გამოჩნდა ღარიბაშვილი და შეიძლება ითქვას, რომ ერთგვარი დაპირისპირებაც არის გუნდში, რომელიც ღრმავდება სავარაუდოდ ყოფილსა და მოქმედ პრემიერს შორის და რუსულ კანონსაც ახლა იყენებს ირაკლი ღარიბაშვილი ამ დაპირისპირებისთვის, ვინაიდან ყველა დარწმუნებულია იმაში, რომ ღარიბაშვილის პოზიცია შეცვლილი არ ექნება და ყველა ფიქრობს იმას, რომ ღარიბაშვილი ეთანხმება რუსულ კანონს მათ შორის, თუმცა ახლა ეს არის უბრალოდ თავის გადარჩენის მცდელობა იმ სანქციებისგან, რომელიც ელოდება ყველას, მათ შორის ქართული ოცნების თავმჯდომარეს, პარტიის თავმჯდომარეს. დაუბატიჟეთ და ვერ შეძლებს. არ ვიცი რა. არა, ძალიან კარგი უთხრობა ბატონ ირაკლისთან. ჩემი ინფორმაციით ყველა მათგანი იყო მოწვეული, ირაკლი ღარიბაშვილიც იყო მოწვეული ამ ღონისებას, თუმცა მან ვერ მოახერხა დასწრება, რაც შეხება ელჩებს. ყველა ელჩი არავითარი, რა თქმა უნდა, შეში არ არის ყველაფერი. ირაკლი ღარიბაშვილის გაუჩინარების მიზეზი არის მის სიმხრიდან მცდელობა, რომ თავი არიდოს საერთაშორისო სანქციებს. მე პირადად ეს ადამიანი შემხვდა ერთი კვირის წინ თბილისის სტამბულის რეისზე, როდესაც მე ნატო საპარლამენტო ასამბლეაში მონაწილეობის მიზნით მიფრინავდი სოფიაში, ის სხვა საერთაშორისო მიმართულებით გაფრინდა სტამბულის შემდეგ, მაგრამ საჯაროდ ძალიან დიდი ხანი არ გამოჩენილა, არ უნდა ასოცირება ამ ანტიევროპულ, ანტიდასავლურ კანონთან, არ უნდა ასოცირება რეპრესიებთან, არ უნდა ასოცირება ივანიშვილის ღია პრორუსულ კურსთან იმისთვის, რომ თავი გადაირჩინოს და მასაც არ დაეკისროს ის საერთაშორისო სანქციები, რომელიც ყველა მაღალჩინოსანს ელოდება. ის ფაქტი, რომ ის გამქრალია და რეგიონულ ტურნეებში აღარ ჩანს და მათ შორის როგორც ამბობენ არ იმყოფება საქართველოს, ყოველ შემთხვევაში აქამდე ესე იყო, გარკვეულწილა შესაძლებელია განსხვავებული პოზიციის მაჩვენებელი იყოს. მე ვერ გეტყვით ის შეძლებს ხოლმე სანქციებისგან თავის არიდებას, თუმცა ამ გადაწყვეტილებას იღებს თავად ის ქვეყანა, რომელიც ამ სანქციებს აწესებს. მაგრამ ფაქტია ერთი, რომ ის არის ქართული ეთნების პარტიის თავმჯდომარე და ასოცირებულობა ბუნებრივია, მასაც ნაწილდება იმ საგარეო პოლიტიკის შეცვლის და კონსტიტუციიდან გასვლის, რომელიც ქართულ მოსნებამ ესე ღიად განახორციელა. ესენ ისეთ საქმეს შეეჭიდნენ, ასე ვთქვათ, ისეთ ბოროტ საქმეს შეეჭიდნენ საქართველოსთან მიმართებაში, რომ არ არის გამორიცხული, რომ აი ამ წინააღმდეგობამ ოჯახებში შეაღწია, ხო? მაგალითად ღარიბაშვილის შვილი, რომელიც ღარიბაშვილმა ქართველი ხალხის ფული თვითფრინავით გადააფრინა სასწავლებლად ამერიკაში. შეიძლება ამას მამას უპროტესტებს, ხო მართალია, იმიტომ რომ არ უნდა მას იქიდან წამოსვლა, სადაც ძალიან კარგად გძნობს თავს. არ გამორიცხავ, რომ ღარიბაშვილი ახლა თავს არიდებს რაღაცებს, მაგრამ მგონია, რომ ვერ მოახერხებს მაინც ამ კანონების და ამ ზეწოლის თავიდან არიდებას. ბოლო დროის განმავლობაში ჩვენ რა განცხადებებიც მოგვისმენია ირაკლი ღარიბაშვილის მხრიდან, ცხადია ის ეთანხმება რუსული კანონის სულისკვეთებას, თუმცა ახლა ამ პოზიციით ერთის მხრივის დაპირისპირებას აღვივებს მოქმედ პრემიერთან, ვინაიდან როგორც ჩანს ირაკლი ღარიბაშვილი არის გაბრაზებული მათ შორის ბიძინა ივანიშვილზე, ვინაიდან მან მიიღო სწორედ მისი გადაყენების გადაწყვეტილება და მეორეს მხრივ ამით ცდილობს, რომ თავი აარიდოს საერთაშორისო სანქციებს, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ოფიციალურად არის უკვე დაანონსებული, არსებობს სიაც და მათ შორის სავარაუდოდ ამ სიაში იქნება ირაკლი ღარიბაშვილი ოჯახთან ერთად და შესაბამისად ახლა ეს არის თავის გადარჩენის ერთგვარი მცდელობა ყოფილი პრემიერის მხრიდან. ის აკეთებს ყველაფერს, რომ არ გამოჩნდეს საჯაროდ, არ გააკეთოს განცხადებები მათ შორის ამერიკასთან მიმართებით და ოპოზიცია დარწმუნებულია იმაში, რომ ამ გზით ეცდება ახლა ღარიბაშვილი გადაირჩინოს თავი და მათ შორის ამ გზით ეცდება იმასაც, რომ ოჯახის წევრებსაც არ შეეხოს სანქციები, ვინაიდან ირაკლი ღარიბაშვილის შვილი, როგორც არის ცნობილი,
სწავლობს ამერიკის შეერთებულ შტატებში და მას შემდგომ რაც ამერიკის შეერთებული შტატები დაასანქცირებს ქართული ოცნების მაღალ ჩინოსნებს, ამის შემდგომ იქნება უკვე ოჯახის წევრების დასანქცირება და სავარაუდოდ მიშულს მოუწევს ამერიკის შეერთებული შტატების დატოვება. საინტერესო არის როდემდე დაიმალება ირაკლი ღარიბაშვილი და როდემდე არ გამოჩდება საჯაროდ ის მედიასთან, წესით დღესაც უნდა ყოფილიყო შეხვედრა პარტიულ აქტივთან, თუმცა როგორც უკვე გითხარით, არც პრეს სამსახური გპასუხობს, სად არის ირაკლი ღარიბაშვილი და არც ის ვიცით გააგრძელებს თუ არა საერთოდ პარტიულ შეხვედრებს ყოფილი პრემიერი. მადლობა, ნინი ბალანჩივაძე საუბრობდა მთავარის ეთერში. ქართული ოცნების ჩინურ არჩევანს ამჯერად ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი ეხმაურება და ანაკლიის სპორტის პროექტის ჩინური კომპანიისთვის ჩაბარების გამო საქართველოს ხელისუფლებას აფრთხილებს. როგორც გამოცემა აქცენტს, ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპიკერმა უთხრა, ანაკლიის შერჩეული კომპანია ჩინური კონსორციუმი ამერიკის მთავრობის მიერ სანქცირებულ სამხედრო და სადაზვერვო კვლევით საქმიანობაში, ასევე იარაღისა და სამხედრო აღჭურვილობის წარმოების განვითარებაში ამხილებული, რის გამოც ამერიკის სახაზინო დეპარტამენტმა შავსიაში შეიყვანა. ანაკლის ღრმაწყლოვანი ნავსადგურის პროექტის განსახორციელებლად შერჩეული ჩინური კომპანია შეერთებული შტატების მთავრობის მიერ სამხედრო და სადაზვერვო კვლევით საქმიანობაში, ასევე იარაღისა და სამხედრო აღჭურვილობის წარმოების განვითარებაში ამხილებული, რის გამოც ამერიკის სახაზინო დეპარტამენტმა 2021 წელს ის ეგრეთ წოდებული ვაჭრობის შეზღუდვის სიაში შეიყვანა. ძალზე მნიშვნელოვანია, თუ როგორ შენდება ინფრასტრუქტურა და ვინ აშენებს მას. საქართველოს გლობალურ ბაზრებთან დამაკავშირებით შირებელი ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება და ქვეყნის დამოუკიდებლობის გაძლიერება კარგია, მაგრამ ამ კომპანიას არც ერთის გამოცდილება აქვს და არც მეორესი. მისი ერთ-ერთი წინა პროექტი ანაკლის მსგავსად დაიწყო საჯარო კერძო პარტნიორობით, მაგრამ შედეგად ჩინეთმა მიიღო 99 წლიანი იჯარა უცხო ქვეყნის ტერიტორიაზე, შემდგომში კი ჩინური კვლევითი ხომალდების ვიზიტები. შრი-ლანკაში მდებარე ესპორტი ამჟამად სამარცხვინოა ჩინეთისა და მასპინძელი შრი-ლანკის სარგებლის უთანასწორობის თვალსაზრისით. ხსნელებულ კომპანიას აქვს თაღლითობასა და კორუფციაში მონაწილეობის ისტორიაც. კერძოდ 2009 წელს მსოფლიო ბანკმა მისი დაფინანსებით გზებისა და ხიდების მშენებლობის პროექტები თაღლითობის გამოვლენის გამო დაბლოკა. ვიმედოვნებთ, რომ საქართველოს შემთხვევაში პროცესი ქვეყნის სუვერენიტეტის პატივისცემით განხორციელდება. შეერთებული შტატები მზად არის იმუშაოს საქართველოს მთავრობასთან იმის უზრუნველ საყოფად, რომ საფრთხე არ დაემუქროს ქვეყნის უსაფრთხოებასა და სუვერენიტეტს, ან ევროატლანტიკური პარტნიორების უსაფრთხოებას. საქართველოს მთავრობას გადაწყვეტილი აქვს, რომ საქართველო ჩინურ ეკონომიკურ სატელიტად აქციოს და გაიზიაროს ბედი, რაც კამბოჯამ თუ პაკისტანმა იწვნია. ამის შესახებ რადიო თავისუფლებასთან ინტერვიუში რუსეთისა და ჩინეთის საკითხების ექსპერტი იაკუბ იანდა საუბრობს. მისი თქმით, მეტი ჩინური ინვესტიცია ნიშნავს ჩინეთის ჯაშუშურის შესაძლებლობების გაზრდასა და საქართველოს სუვერენიტეტის ხელში ჩაგდებას, რაც საქართველოსთვის გეოპოლიტიკური ხაფანგია. საქართველოს მთავრობას გადაწყვეტილი აქვს, რომ საქართველო ჩინურ ეკონომიკურ სატელიტად აქციოს, გაიზიაროს ბედი, რაც კამბოჯამ თუ პაკისტანმა იწვნია. პრაქტიკულად საქართველო ეგება ხაფანგში, საიდანაც ვერსად გაიქცევა. მეტი ჩინური ინვესტიცია ნიშნავს მეტ ჩინურ საწარმოს საქართველოში, ნიშნავს ჩინეთის ჯაშუშურის შესაძლებლობების გაზრდასა და საქართველოს სუვერენიტეტის ხელში ჩაგდებას. საქართველოს ხელისუფლება აშკარად აჩვენებს, რომ სურს იყოს დიქტატურების ორბიტაზე რუსეთთან და ჩინეთთან. ის ხადად ამბობს, რომ ევროკავშირის გზა არ არის ის, რაც მას სურს, და ევროკავშირის ბევრი ლიდერი უკვე ნათლად ხედავს ამას. თუ კი საქართველომ ასე გააგრძელა ევროკავშირის დაფინანსება და ყველა სხვა პოზიტიური შესაძლებლობა ევროკავშირის მხრიდან დაიხურება. თუ ეს პროცესი ასე განვითარდა, ევროპა და ამერიკის შეერთებული შტატები უარს იტყვიან საქართველოზე და ჩათვლიან დაკარგულ გეოპოლიტიკურად წარუმატებელ სახელმწიფოდ, რომელსაც დასავლური მომავალი არ აქვს. ჩინეთი ავტოკრატიული ბლოკის ლიდერია. ქართველმა ხალხმა უნდა გადაწყვიტოს დემოკრატიული სამყაროს ნაწილად სურს ყოფნა თუ ავტოკრატიულის. ამის შესახებ ამერიკის ხმასთან რუსეთში შეერთებული შტატების ყოფილი ელჩი საუბრობს. მაიკ მაკფოლი ფიქრობს, რომ ჩინეთის ინვესტიციები შესაძლოა მომგებიანია, თუმცა ის ექსპანსიურ ხასიათს ატარებს.
ჩინეთს აქვს ძალიან ექსპანსიური საგარეო ეკონომიკური პოლიტიკა მთელს მსოფლიოში, რომელმაც გარკვეულ წარმატებას მიაღწია. სამიზნე ქვეყნებისთვის ზოგიერთი ინვესტიცია შეიძლება მომგებიანი იყო, მაგრამ ამან ასევე შეიძლება გამოიწვიოს გარკვეული იძულება. ამან შეიძლება გამოიწვიოს სამიზნე ქვეყნის ავტოკრატიული სამყაროს ორბიტაზე მოქცევა. დღეს დიდ ძალებს შორის კონკურენციის მომენტში ვიმყოფებით, სადაც ჩემი აზრით ტრაგიკულად, მაგრამ ეს ასეა, ახლა ხდება დემოკრატიული ბლოკისა და ავტოკრატიული ბლოკის რეფორმირება. ჩინეთი კი აშკარად არის ავტოკრატიული ბლოკის ლიდერი. ასე რომ ისევ ქართველმა ხალხმა უნდა გადაწყვიტოს, სურთ იყვნენ დემოკრატიული თუ ავტოკრატიული სამყაროს ნაწილი. საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებული კანონიც ნაბიჯია ავტოკრატიისკენ. იმედი მაქვს, ეს შეიძლება იყოს ქართველი პარლამენტარებისთვის გამოსაფხიზლებელი ნიშანი იმისთვის, რომ ცოტა უფრო სერიოზულად შეხედონ იმას, რასაც აკეთებენ, და გააცნობიერონ, რომ არ შეიძლება ერთი ფეხი ავტოკრატიულ სამყაროში, მეორე კი დემოკრატიულ სამყაროში ქონდეს. უცხოეთის აგენტების შესახებ ახალ კანონს საქართველო არასწორი მიმართულებით მიჰყავს, მაგრამ არ გვიმსჯელია იმის შესახებ, თუ რა შედეგი მოჰყვება ამას საქართველოსთვის. ამის შესახებ კი ნატოს გენერალურმა მდივანმა იენს სტოლტენბერგმა რადიო თავისუფლების ბრიუსელის ბიუროს კორესპონდენტ რიკარდ ჯოზვიაკთან ინტერვიუში ისაუბრა. მის თქმით, საკითხი მოყვება, თუ არა ასეთი კანონის მიღებას რაიმე კონკრეტული გავლენა ნატო საქართველოს ურთიერთობებზე ჯერ არ განხილულა, თუმცა ის პოლიტიკური დიალოგის ნაწილია. George, I support and I just visited. საქართველო არის პარტნიორი. მე ახლახანს ვიყავი საქართველოში და ძალიან მნიშვნელოვანია ვითანამშრომლოთ ისეთ პარტნიორ ქვეყნებთან, როგორიც საქართველოა. უცხოური აგენტის შესახებ ახალ კანონს საქართველო არასწორი მიმართულებით მიჰყავს და ამიტომ ნატოს მოკავშირეებმა და სხვა ქვეყნებმა გამოთქვეს შეშფოთება და ჩვენ უნდა უზრუნველყოთ ქართველი ხალხის მისწრაფება, იცხოვრონ დემოკრატიულ საზოგადოებაში. რაც შეეხება კითხვას, ექნება თუ არა კანონის მიღებას რაიმე შედეგი კონკრეტულად ნატო საქართველოს ურთიერთობებზე, ეს არ განხილულა და ჩვენი პარტნიორობა არის ის, რასაც ფართო მხარდაჭერა აქვს. მაგრამ რა თქმა უნდა, პარტნიორობის ნაწილი არის პოლიტიკური დიალოგი და პოლიტიკური დიალოგის ნაწილი არის ის, რომ გამოვთქვათ შეშფოთება, მათ წევრობისთვის განაცხადი შეიტანეს, თუმცა ჯერ არ მიგვინიჭებია წევრობის სამოქმედო გეგმა, მაგრამ გვაქვს პარტნიორული ურთიერთობა საქართველოსთან. ოცნების ხელისუფლებას აკრიტიკებენ პარტნიორები და ტარს უკრავენ კრემლში. საქართველო სუვერენული დერჟავა გახდა. ამის შესახებ პუტინის პროპაგანდისტი ალექსანდრ დუგინი წერს. ეს მოძმე მართმადიდებელი ხალხისთვის უმნიშვნელოვანესი ეტაპია. ქვეყანა გლობალისტების ზეგავლენისგან გათავისუფლდა და სუვერენული განვითარების ახალგზას დაადგა. დაწერა დუგინმა საკუთარ ტელეგრამარხზე. რუსეთმა უცხოელ აგენტთა რეესტრი განაახლა. რუსეთის იუსტიციის სამინისტრომ სიას რამდენიმე ფიზიკური და იურიდიული პირი ჩაამატა, რომელთა შორის არიან როგორც ჟურნალისტები და უკრაინასთან საომრად მობილიზებულთა ცოლები, ასევე კონკრეტული მედია საშუალებები. ამერიკის თანხმობა, რომ უკრაინამ რუსეთზე დარტყმისას გამოიყენოს ამერიკული იარაღი, არ ეხება მხოლოდ ხარკოვის რაიონის მახლობლად მდებარე ტერიტორიებს. ამის შესახებ განცხადებას ჯო ბაიდენის სპეციალური თანაშემწე ავრცელებს. მაიკლ კარპენტერმა შტატების გადაწყვეტილებაზე უკრაინული ტელეკომპანიის ეთერში საუბრა და თქვა, რომ ოპერაციული უსაფრთხოების გამო ვერ დაასახელებს კონკრეტულ პირობებს, რომლითაც უკრაინამ შეიძლება დარტყმები განახორციელოს რუსეთის ტერიტორიაზე. თუმცა აღნიშნა, რომ საუბარი ეხება არამხოლოდ ხარკოვის რაიონს, არამედ სუმის ოლქსაც. ეს ეხება ჩრდილოეთის მთელს რეგიონს, საიდანაც რუსული ძალები ბომბავენ უკრაინას. ადრე მათ იქიდან შეეძლოთ შედარებით უსაფრთხო ცროლა, მაგრამ ახლა უკრაინულ ძალებს შეუძლიათ ჩვენი საბრძოლო მასალისა და იარაღის გამოყენება, რათა საპასუხოდ დარტყმა განახორციელონ. ოპერაციული უსაფრთხოების გამო ვერ დავასახელებ კონკრეტულ პირობებს, რომლითაც უკრაინამ შეიძლება დარტყმები განახორციელოს რუსეთის ტერიტორიაზე, თუმცა საუბარი ეხება არამხოლოდ ხარკოვის რაიონს, არამედ სუმის ოლქსაც. საფრანგეთში დააკავეს რუსეთის 18 წლის მოქალაქე, რომელიც პარიზის ოლიმპიადისას ტერაქტის მომზადებაშია ეჭვმიტანილი. საერთაშორისო მედია წერს, რომ ჩეჩნური წარმოშობის ახალგაზრდა მამაკაცი 22 მაისში და უსაფრთხოების მთავარი სამმართველოს თანამშრომლებმა დააკავეს და აქვთ ეჭვი, რომ ისლამიზმით შთაგონებული რუსეთის მოქალაქე 2024 წლის თამაშების დროს სენტ ეტიენის საფეხბურთო სტადიონზე თავდასხმას აპირებდა. Par effectivement des arts de l'opéra en 2018.
ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის მთავარი ეთერში 3 საათზე დაბრუნდება მანამდე კი ქართული ოცნების ის დებუტატები რომლებმაც რუსულ კანონს ხარი დაუჭირეს და საქართველოს ევროპულ მომავალს ძირი გამოუთხარეს. იცნობდეთ რუსული კანონის ხელმომწერ დებუტატებს. ნომერი 1 გიორგი ბარმენაშვილი. ნომერი 2 გია ბენაშვილი. ნომერი 3 ირაკლი დაჩიბერაია. ნომერი 4 რიმა ბერაძე. ნომერი 5 მაია ბითაძე. ნომერი 6 ანზორ ბოლქვაძე. ნომერი 7 ელისო ბოლქვაძე. ნომერი 8 მაკა ხოჭორიშვილი. ნომერი 9 ელგუჯა გოცილიძე. ნომერი 10 ბექა დავითულიანი. ნომერი 11 ალექსანდრე დალაქიშვილი. ნომერი 12 ზაურ დარგალი. ნომერი 13 ისხო დასენი. ნომერი 14 ზაალ დუგლაძე.